სახელი თუ იცით ვინმე. სხვათა შორის ძალიან ლამაზად ყვავის. გაბერძული იყო და შევჭერი. ნახე რამდენი შევჭერი. ოღონდ რა საშინელი გასასხლავია. ანუ ხომ მიჩხვლიტება. ზოგადად ალერგიული არ ვარ, მაგრამ სადაც მიჩხვლიტა, საშინელი ქავილი დამეწყო. გავსხალი, ის შიგნით იყო საკმაოდ კარგი ჩუბდილი და ნესტი და ძალიან ბევრი ლოკოკინა აღმოვაჩინე. აქ ვაპირებ, რომ ამოვბარო და მწვანილები დავთესვო. შეგიძლიათ რომ მწვანილის თესლი, ყვავილის თესლი მაჩუქოთ. დიდი სიამოვნებით ვიჩუქებ სხვათა შორის. ხო და უნდა მოვაშორო, რომ არ შეჭამან, იმიტომ რომ ძორხებებით ძოვენ ეს საზიზღრები. მანდ არიან ლოკოკინები? ხო. და ლუციკომ გადაწყვიტა, რომ დამეხმაროს. ეს? 10 დღის უკან დავდე აი ამ ბუჩქზე და დაახლოებით 15 ლოკოკინა მოვაცილე და აი უბრალოდ ნახე რამდენია კიდევ. შეჭამეს..